ავღანეთში წასვლა შესაძლოა სავალდებულო გახდეს. ამის შესახებ საუბრები თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ექსპერტებთან უკვე დაწყებული აქვს. იმ დროს, როდესაც ნატოს წევრი სახელმწიფოებიც კი ამცირებენ თავიანთ კონტიგენტს, მათ დიდ უმეტესობას კი საერთოდ გაყავს ჯარები ავღანეთიდან, საქართველომ საკონტრაქტო სამსახურში მყოფი ნებისმიერი პირი შესაძლოა საომარი მოქმედების ადგილზე იძულებით გააგზავნოს. ეს უარს მეტყვი ავღანეთში წასვლაზე, ხვალ მეტყვი, რომ იცი, აი აქ წინვალში ომია და ვсё, მე არ შემიძლია რა. ავღანეთის ISAF-ის ოპერაციაში მონაწილეობა კონტრაქტით მომსახური ქართველი ჯარისკაცებისთვის შესაძლოა სავალდებულო გახდეს. ავღანეთში გასაწვევი კონტიგენტის გაზრდიდან გამომდინარე ექსპერტები ფიქრობენ, რომ ადრე თუ გვიან ეს საკითხი დღის წესრიგში აუცილებლად დადგება. საუბრები ამ თემაზე უკვე იყო და პრინციპში მე შემიძლია ერთი რამე გითხრათ, რომ მნიშვნელოვანია ჩატარდეს აგარჯო საკანონმდებლო ცვლილებები. სამშვიდობო მისიების შესახებ კანონმდებლობით სამშვიდობო მისიებში მონაწილეობა ნებაყოფლობითია. სამოქალაქო საბჭოს წევრი თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში თეონა აკუბარდია საკანონმდებლო ცვლილებების აუცილებლობაზე საუბრობს. პირველ რიგში უნდა შევიდეს კანონში ცვლილება, სადაც არის ამ ეტაპზე ეს ყველაფერი ნებაყოფლობითის პრინციპზე დაფუძნებული და შემდეგ უნდა მოხდეს კონტრაქტში ცვლილებების შეტანა. კვლევარი საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში გიორგი ანთაძე სამშვიდობო მისიებში ჯარისკაცების სავალდებულო მონაწილეობაში უჩვეულოს ვერაფერს ხედავს. თავარი საკითხი მესახება ამ ეტაპზე, როგორ იქნება იმ ადამიანების ბედი, ვისაც უკვე კონტრაქტი მოწერი და ცვლილების ძალაში შესვლის შემთხვევაში მასზე როგორ გავრცელდება ეს. იმიტომ რომ იქ გადაწყვეტილების მიღების მომენტში მათ სხვა სიტუაცია ქონათ. თავდაცვის სამინისტრო ამ ინფორმაციის შესახებ ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს. ავღანეთში ამჟამად 950 ქართული სამხედრო მსახურობს. პრეზიდენტის ბრძანებულებით მათი რაოდენობა წლის ბოლომდე 1700-ს მიაღწევს. მნიშვნელოვანი საკითხია ჩემი საზოგადოების მხრიდან, რამდენად საერთოდ ჩვენ ვემხრობით ამ კონტინგენტის დასთან ამ მისიაში საქართველოს შეერაღებული ძალების ამ რაოდენობით მონაწილეობას. ხელისუფლების მხრიდან რამდენად არის გადაწყვეტილება მისაღები საზოგადოებისთვის, თორე ქართველები ავღანეთში ყველაზე ცხელ წერტილში ჰელმანდის პროვინციაში მსახურობენ. ISAF-ის ოპერაციას უკვე 16 ქართველი ჯარისკაცის სიცოცხლე შეეწირა, რითაც საქართველო ავღანეთის ოპერაციაში მონაწილე ქვეყნებს შორის ცხოვრების მაჩვენებლით პროცენტულად პირველ ადგილზეა.